მეგობრებო, დღეს მინდა გესაუბროთ განსაკუთრებულ წიგნზე. ლელა ცუცქირიძის მარტიკოს ვაშლის ხე, რომელიც აუცილებლად უნდა წაიკითხოთ. გიფიქრიო ოდესმე როგორია, როცა ერთ დღეში ყველაფერი იცვლება. თუ გიგრძნია მონატრება, ტკივილი ან სურვილი, რაღაც ძვირფასი არადროს არ გავწყდეს. მარტიკოს ვაშლის ხე ჩვეულებრივი ხე არ არის. ის განსაკუთრებული ამბის შემდეგ გამოვიდა, რომელმაც არა მხოლოდ მარტიკოს ცხოვრება შეცვალა, არამედ ჩვენი ბევრი თანატოლისაც. 2008 წლის აგვისტოში რუსეთი თავს დაგვესხა და იმ ომმა ბევრი ბავშვი საკუთარ სახლს და მშობლიურ კუთხეს მოწყვიტა. თუ გინდა რომ გაიგო მარტიკოს ემოციები და იმედის ძალა, წაიკითხე ეს წიგნი და თუ უკვე წაგიკითხავთ, დამიწერეთ კომენტარებში რა შეგრძნება დაგიტოვა. არ გავიწყდეთ ვიდეოს გაზიარება. გახსოვდეთ, რომ წიგნები გვასწავლიან, წიგნები გვაერთიანებენ და წიგნები გვახსენებენ, რომ არასდროს უნდა დავივიწყოთ ჩვენი ისტორია.